კოალიცია განათლება ყოველასთვის დირექტორი გიორგი ჭანტურია იქნება ჩვენი სტუმარი ახლა Skype-ის საშუალებით ის უკვე შემოგვიერთდა და გამარჯობა გიორგი გესმის ჩვენ გამარჯობა მოგესალმებით დიახ მესმის მე როგორც ვიცი შენ გესმოდა ახლა გიორგის ინტერვიუ რომელიც ჩვენს ეთერში გადიოდა პირველი კითხვა პრინციპში რომელიც გვინდა დაგისვათ არის აქედან გამომდინარე რა ძირითადი ბარიერები ხვდება ადამიანს რომელმაც მიიღო უფროსი პედაგოგის წოდება უფროსი მასწავლებლის წოდება მზადა ის იმის რომ სისტემაში დასაქმეს მაგრამ რაღაცა ბარიერები არსებობს რა ბარიერებია ეს როგორც ფორმალურად და ლეგალურად არსებული ასევე არაფორმალური ბარიერები როგორც შეიძლება იყოს რა ვიცი ნეპოტიზმი თუ არის პრობლემა და ასე შემდეგ. დიახ. კი ბატონო. ხანდახან სამწუხაროდ იკარგება ხოლმე თქვენი ხმა ამიტომ ხო იმედი მაქვს რომ ანუ ჩემი ხმა არ დაიკარგება. ესე იგი რაც შეეხება ამ პროცედურებს და ამ ბარიერებს მე თვითონაც აი ზუსტად გიორგის მსგავსად გავიარე ეს პროცედურები წელს სხვათაშორის და დღეს პირველად შევედი როგორც მასწავლებელი მიუხედავად იმისა რომ განათლების სისტემაში უკვე რაღაცა პერიოდია რაც საქმიანო იყო ჩავაბარე ის გამოცდები და შემდეგ უკვე იგივე ამ teacher job-ზე თუ პედაგოგი job-ზე როგორც არის ეს ვებგვერდი იქ ჩემი განაცხადი შევავსე და მოკლედ ჩვეულებრივად როგორც წესი და რიგი არის გავიარე ეს პროცედურა და შემდეგ ერთ-ერთ საჯარო სკოლაში თბილისში კონკრეტულად 71-11 საჯარო სკოლაში დავსაქმდი სიმართლე რომ გითხრათ მე პირადად მესმის ის შემთხვევა, რაზეც გიორგი საუბრობდა და სამწუხარო არის, არ გამოურიცხავრო ასეთ შემთხვევები არსებობდეს, არც იმას გამოურიცხავრო, თქვა ეს ნეპოტიზმის ბრალი იყოს. რიგ შემთხვევაში მე არ მსმენია რაიმე სახის ეს სისტემურ პრობლემაზე, სიმართლე რომ გითხრათ, პირიქით თქვა მე ვიცი რომ გარკვეულ ადგილებში დეფიციტიც კი შეიძლება რომ შეიქმნას. და პირიქით თქვა ვერ შეავსონ ის ვაკანსიები რაც იყო გამოცხადებული და ბოლომდე ჯერჯერობით ათვისებული არ არის ის ვაკანსიები. თუმცა გიორგის შემთხვევა ახლა განსხვავებული არის იმ ხრივ რომ მას სურვილი ჰქონდა სამოქალაქო განათლებაზე ესწავლა და სამოქალაქო განათლებაში შედარებით თქვა უკეთ არის საქმე ვიდრე მაგალითად საბუნებისმეტყველო საგნებში. ამიტომ შესაძლოა ესეც იყოს პრობლემა. მე ვთქვა შემრჩევა იქნებოდა ამ შემთხვევაში რომ წერილობით ჩვეულებრივად მიმართონ განათლების სამინისტროს, როგორც აჭარაში, ისე მთლიან განათლების სამინისტროს და შესაძლოა ვთქვათ, მათგან მიიღონ უფრო კონკრეტული პასუხი. დიახ, გიორგი, ასევე საინტერესოა დიახ, აი თქვენ ზუსტად დაიწყეთ ეს საკითხი, ესე ჭარბი მოლოდინი როარ შეუკვნათ დამწყებ მასწავლებლებს, რადგან საუბრობენ რომ აი 3000-მდე როგორც ვიცით, პედაგოგმა დატოვა განათლების სისტემა, აი იმ შეთავაზებული ესე თქვა წახალისები შეიძლება ითქვას კომპენსაციით. დიახ, თუმცა გაუჩნდა ახალგაზრდებს იმის სურვილი რომ სკოლაში მოვიდნენ, თუმცა ხდება ცეთი რეალობა რომ ვერ ახერხებენ. აი მაგალითად დიახ, აი მე მსმენია მაგალითად ესეთი თუნდაც აი მათემატიკაზე, როდესაც იყო მისაღები ერთი ადგილი და კონკურენცია იყო საკმაოდ მაღალი 50 ადამიანს სურდა. აი ამ ვითარებით რა უნდა გააკეთოს განათლების სამინისტრომ, აი ესეთი მოლოდინები რო არ შექმნას, რადგან ადამიანებს რომელთა სურთ ამ სისტემაში ჩაბმა არ ქონდა ძალიან მაღალი мотиваცია რომ მივიდნენ და რეალურად ესეთი ვითარება არ უნდა მიიღონ, აი გიორგის მაგალითზე რომ ვერ მოხდნენ და ხელი არ ჩაიქნიან, თუმცა აი ამის გამოსავალი რა არის? აი თუნდაც რაღაც სტატისტიკის წარმოება ან თუნდაც რეალური ციფრების დანახება სად რომელ რეგიონში არის საჭიროება რეალურად პედაგოგების. ხო, კი ბატონო, სწორი აქცენტები არის, რაც თქვენ დასვით რეალურად და თვითონ ეს პროცესი არის, ეხლა შეიძლება მე ცოტა განათლების სამინისტროს მხარე დავიჭირო, მაგრამ თვითონ პროცესი მათთვისაც ახალი არის, მთლად ბოლომდე მკაცრები ნუ იქნებით მას მისამართითაც, იმიტომ რომ რეალურად ეს ცვლილებები იყო უპრეცედენტო განათლების სამინისტროში და ამას მივესალმებით. მიუხედავად ამისა, ჩვენ ყოველთვის ვამბობთ, რომ ეს არ არის საკმარისი იგივე პოპულარიზაციის თვალსაზრისით და როდესაც კრიტიკოსები გვეუბნებოდნენ, რომ თქვა, მასშტაბლობით დაინტერესებული ადამიანები ძალიან ცოტანი არიან, რეალურად აი თუნდაც გიორგის შემთხვევაში ჩვენ დავინახეთ, რომ ეს ასე არ არის. როგორც გითხარით, სადღაც-სადღაც შეიქმნა დეფიციტები და განსაკუთრებით ეს არის რეგიონებში და ეს დეფიციტები რეალურად უნდა შეივსოს სხვადასხვა პროგრამების მეშვეობით. სწორედ ამ პროგრამებზე უნდა იყოს მეტი ინფორმაცია
და აი თქვენ რაც თქვი ზუსტად უნდა თქვა საზოგადოებას უნდა კონდეს უნდა ნაჩვენები სად რამდენი ადგილი არის როგორ რანაირ რამდენი არის დაჩენილი სად რამდენი კონკურენცია არის და ასე შემდეგ და როდესაც თქვა ჩვენ უკვე ნათლად გვეცოდინება რომ სადღაც თქვა არის მაღალი კონკურენცია და სადღაც არის მეტი საჭიროება ადამიანები შესაბამისად გააკეთებენ განაცხადებს გარდა ამისა მეტი ხელშეწყობა უნდა იყოს იგივე იმ რეგიონებში მასშტაბებლების მისამართით რომლებიც მოინდომებენ რომ მაგალითად მაღალმთიან რეგიონებში ასწავლონ იმიტომ რომ იქ ნამდვილად არის სხვადასხვა საგნებზე თუნდაც მათემატიკაზე შესაძლოა სამოქალაქო განათლებაზეც დეფიციტი გიორგი ჩვენ პრინციპში დაგეთანხმებით სტატისტიკან დაკავშირებით ჩვენ ისიც არ ვიცით და იმ 3000 მასშტაბებლიდან რა პროფესიის რამდენმა მასშტაბებელმა დატოვა რომ ეს იყოს სიტყვაზე რაცა იმპულსი მომავალ წელს მის აპირებს მასშტაბებლის წოდება მიიღოს. გესმის გიორგი ჩვენ? ეხლა კი დიახ. გადავიდეთ მას შემდეგ კითხვაზე, ჩვენ საუბრობდით სხვადასხვა პროგრამაზე და მათ შორის ერთ-ერთი ასეთი პროგრამა, რომლითაც შესაძლოა რეგიონებში მოხდეს აი დეფიციტური ადგილებისაცა და მასშტაბებელი სადაც უჭირს სხვადასხვა სკოლას ამ მასშტაბებლების მოძიება ერთ-ერთი ასეთი პროგრამა არის ასწავლე საქართველოსთვის მომავლისთვის სადაც სადაც პრინციპი შეიძლება ბევრი სხვადასხვა ფაქტორის გათვალისწინება როგორ შეიძლება რომ აი მასშტაბებლის პროფესიის ხელშეწყობა ისე მოვახდინოთ მათ შორის ამ პროგრამის გამოყენებით იმიტომ რომ როგორც თავადაც ახსენეთ სწორედ რეგიონებში დგას მთავარი პრობლემა მასშტაბებლების ნაკლებობის დეფიციტის და ერთ დავამატებით თუ შეიძლება აი სწორედ მაგ არის საკითხი მალხას ხშირად ამბობენ რომ მიხვდეთ დეფიციტი არის საჭიროება არის თუმცა ვერ უზრუნველყოფენ რომ აი ამ პროგრამაში ბევრი მასშტაბებელი ჩართონ მოგეხსენებათ იქ დამატებით თქვა ფინანსური ანაზღაურება ანუ იქ მუშაობის ანაზღაურება გაცილებით მაღალია ვიდრე თქვა საჯარო სკოლაში რომელიც არის ქალაქში აი ამ შემთხვევაში სამინისტრო ასაკეთებს კი ამბობს ერთი მხრივ რომ არის საჭიროება ამ მასშტაბებში თუმცა მეორე მხრივ რამდენად პასუხობს მისი ფინანსური რესურსები ამ აღნიშნულ საჭიროებას კი ბატონო, ანუ ერთ-ერთი პროგრამა თქვენ ახსენეთ, რეალურად ეს პროგრამა აქამდე ძალიან კარგად მუშაობდა და მე იმედი მაქვს, რომ ასე ექნება კიდევ მეტი მხარდაჭერა. კი ჩვენ უნდა გამოვიდეთ არსებული კონტექსტიდან თითოეულ ადგილას, არა? გაწყდა გიორგის. ბათუმში, ან ქალაქებში არის, ვთქვათ, მსურველი ძალიან ბევრი, ეს იმას აბსოლუტურად არ ნიშნავს, რომ ვთქვათ, იგივე რეგიონებში ზუსტად ის რაოდენობა იქნება, ან იმავე საგნებზე იქნება ის რაოდენობა. რეალურად ჩვენ ძალიან ესეთი კვალიფიციური კადრი, მაგალითად, საბუნებისმეტყველო მიმართულებით ნამდვილად არ გვყავს. ეს ამას თვალი უნდა გაუსწოროთ. ამიტომ ერთადერთი გზა, რაც თქვა, შეიძლება რომ განათლების სამინისტრომ აირჩიოს, ეს არის რომ ახალგაზრდები რაღაცა სპეციალური პროგრამის მეშვეობით მოამზადოს, იგივე ქიმია, ფიზიკა იქნება ეს თუ სხვა და შემდეგ უკვე განსაკუთრებული პირობებით ისინი გაუშვას რეგიონებში და იგივე ამ პროგრამაში მე ხარ მინდა რომ ძალიან დეტალებში შევიდე ამ პროგრამის, მაგრამ ამ პროგრამაში არის უამრავი ხარვეზი და უამრავი გაუმჯობესების გზა რომელიც შეიძლება რომ თქვა სამინისტრომ თუნდაც ამ ახალგაზრდებს შესთავაზოს. აი ძალიან მარტივი მაგალითი რომ თქვა, მაგალითად შესაძლებელია რომ ახალგაზრდა წავიდეს იმ ადგილას და მისთვის უკვე საცხოვრებელი ადგილი პირობები უკვე იყოს თქვა იქ შერჩეული, მას არ დასჭირდეს დამატებითი რაღაცა გზების გავლა და ზედმეტი ტვირთი ეს მისთვის არ იყოს. შესაძლებელია რომ ცირედით გაუმჯობესებული პირობები ჰქონდეს ვიდრე ეს ახლა არის, იმიტომ რომ ნამდვილად არ არის ის პირობა, რითიც ახლა იქ ახალგაზრდები ან თუნდაც თქვა არა ახალგაზრდები ასე თქვა იქ არიან, ნამდვილად არ არის ეს იდეალური პირობა და ჩემი აზრით მასშტაბებს უნდა ჰქონდეს გაცილებით უკეთესი პირობა, მით უმეტეს იქ იმ მაღალმთიან რეგიონში სადაც ის ჩვენ სამწუხაროდ ბოლო დრო ძალიან ცოტა დრო გრჩება და უცებ უნდა კითხოთ ერთ-ერთი თქვა მექანიზმის შესახებ მასშტაბის ეროვნული ჯილდო რომელიც უკვე სისტემაში არსებული მასშტაბების მოტივაციაზე ძალიან კარგად ზრუნავს მათი წახალისება, ერთგვარი პრესტიჟი, საკუთარი საქმიანობის, თქვა საზოგადოების ფართოწრეებისთვის წარმოჩენა, ჩვენი განაცემაც არაერთხელ, თქვა აკეთებდა ვიდეოებს აი ამ მასშტაბების შესახებ და სწორედ გვაინტერესებს ამის შესახებ, თქვენ რას ფიქრობთ მასშტაბის ეროვნული ჯილდოს შესახებ, რამდენად კარგი მექანიზმია და რეალურად რა მიმდინარეობის, თქვა პედაგოგები არიან უფრო მეტად წარმოჩენილი და რა კრიტერიუმებით უფრო კარგად წარმოჩინდება იმ ადამიანების შრომა, რომლებსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, თქვა ახალი თაობის გაზრდისთვის და ესე თქვა ჩამოყალიბებისთვის.
კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. რეალურად მასშტაბის ეროვნული ჯილდო მესამე წელია, რაც ხორციელდება განათლების კოალიციის მიერ, სწავლების სახლისა და სამინისტროს მიერ და რეალურად ხედავთ, რომ ჩვენ ამ კონკურს შედეგები აქვს და თავარი, რაც ჩვენ გვინდა ვთქვა, თავარი არის ამ კონკურსის, რაც არის, ეს არის დამოკიდებულებები რა მასშტაბლებისადმი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ აღვნიშნოთ. რეალურად მასშტაბლებმა დაინახეს, რომ ეს კონკურსი ტარდება მათთვის, მასშტაბლებს პროფესიის პოპულარიზაციისათვის. ჩვენ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად მათზე იყოს მორგებული, ვაღიაროთ ისინი ბოლომდე. აქ არ არის არც, აი თქვენ დასაწყისში თქვათ, ნეპოტიზმი ახსენეთ, არანაირი ნეპოტიზმი. ის ჟიური, ვინც მათ ავლენთ, არის მთლიანად საზოგადოებრივ საწყისებზე მუშაობს და მათ მიერ არის აღიარებული და თავარი, მოკლედ, გამორჩეული, რაც ამ კონკურსს აქვს, ეს არის დამოკიდებულებები მასშტაბლებისადმი. ამან იმუშავა 3 წლის განმავლობაში, ჩვენ აღმოვაჩინეთ 30 გამორჩეული მასწავლებელი, რომლებიც სისტემაში ჩვენი აზრით უამრავ ცვლილებას შეიტანს და 2 წელია უკვე ეს პროცესი დაწყებული არის. კრიტერიუმებს რაც შეეხება, ძალიან მარტივად ვიტყვი, რომ ესენი არ უნდა იყვნენ, თქვა, მხოლოდ კლასში მასწავლებლები, უნებრივია სწავლის შედეგებზე უნდა ჰქონდეთ სერიოზული გავლენა და ასევე ისინი უნდა იყვნენ აქტიური მოქალაქეები პირველ რიგში. წელს ძალიან მოკლედ ვიტყვი, რომ წელს ჩვენ კიდევ უფრო საზოგადოებრივი რომ გავხადოთ ეს კონკურსი, შემ ამ კამპანიის ფარგლებში დაიწყეთ ახალი კამპანია „გახდი ჯილდოს მხარდამჭერი“, რაც იმას ნიშნავს, რომ საზოგადოებას აქვს საშუალება თავისი ფინანსური წვლილი შეიტანოს. აი სწორედ ამაზე მივიდა გვეკითხა გიორგი, როცა მასშტაბის ეროვნულ ჯილდოზე კითხეთ, როგორ უნდა გახდეს ადამიანი ჯილდოს მხარდაჭერი, ცოტა დეტალური ინსტრუქცია რომ მოგცე, იმიტომ რომ ჩვენც ვიზიარებთ აი იმ პათოსს, რომელიც ამ ჯილდოს აქვს და ჩვენც ძალიან მოგწონს იდეა მასშტაბების ახალისების. ძალიან დიდი მადლობა. ესე იგი, ჩვენს ვებგვერდზე www.tprizeg იქ უნდა შევიდეს მსურველი და იქ არის ასეთი ღილაკი, გახდი ჯილდოს მხარდამჭერი და შემდეგ უბრალოდ უნდა გაყვეს იმ ინსტრუქციას, უნდა მიუთითოს თავისი სახელი, გვარი და შემდეგ უკვე გადაიყვანს იმ მისამართზე, სადაც ბარათის, ასე ვთქვათ, მონაცემები უნდა შეიყვანოს. და ამით ჩვენ გვინდა საზოგადოების სოლიდარობა ვაჩვენოთ მასშტაბლების პროფესიისადმი, იმიტომ რომ ოდესაც ადამიანები არ არსებობს ჯგუფი, სადაც წრე, სადაც ამ პროფესიაზე არ საუბრობენ და იმ გამოწვევებზე, რაც ამ პროფესიას ახლავს და ეს რაღაცა ერთგვარად თან საზოგადოება აღიარებს ამას, მეორე მხრივ კი ნაკლებად არის ამ პროფესიის მოგვარებაში, იმ გამოწვევების მოგვარებაში ჩართული და ჩვენ გვინდა რომ რაღაცნაირად ეს ინსტრუმენტი შემოვიტანოთ და ვაჩვენოთ, თქვათ, იგივე მასშტაბლებს, რომ საზოგადოება მათდამი არის სოლიდარული და ეს არის სიმბოლური, რომ საზოგადოებისაგან შეგროვილი თანხით, საპრიზო ფონდით ვაჯილდოებთ გამარჯვებულს. გიორგი, დიდი მადლობა. კოალიცია განათლება ყოველთვის დირექტორი გიორგი ჭანტურია იყო ჩვენთან ერთად. მადლობა, რომ იყავით, გილოცავ მასშტაბლებობას და პირველ სასწავლო წელს წარმატებას გისურვებ ამ ძალიან საპასუხისმგებლო საქმეში.